მეორე დღეა მერი სკეთი მოწყობის სამსახური იპოდრომის ტერიტორიაზე ხეებს შეხავს. იპოდრომზე ორი წელი აგზის მშენებლობა მიმდინარეობს. ტერიტორიის მფლობელი კერძო კომპანია Capital Investia, რომელიც აცხადებს, რომ სამუშაოები მათი ნებართვის გარეშე მიმდინარეობს. პროექტში მერიამ კორექტირება შეიტანა, რომელზეც Capital Invest ნებართვა არ გაუცია. Პროექტი წერია ვალდებული არის ინვესტ კაპიტალი, გამოყოს ტერიტორია პროექტის შესაბამისად საბურთალოს და თამარაშვილის ქუჩების დამაკავშირებელი მონაკვეთისთვის. მეტიხე დაჭირდებოდა იმ შემთხვევაში, თუ მთელი გზის სიგრძეზე ყველგან ხეები იქნებოდა. ეხლა ჩვენ გამოვდით ყველაზე უმტკივნეულო ადგილას, ერთი და მეორე გზის პარამეტრები, სიგანე არჩეში. დაიწყეს უკანონო უნებართვო მშენებლობა. თქვენ კარგად ხედავთ, რომ თითქმის ნახევარი გზა გაკეთებულია, მართალია დასრულებული არ არის და ორ შაბათს საერთოდ გამოგვიგზავნეს და ეს პროექტი. ეს სრულიად განსხვავდება. მე ეჭვება, ეს პროექტიც არა, ეს არის ფარათი და ქაღალდი.